ქართველი მეღვინე ქალების მიერ წარმოებული ღვინო ჰონგ-კონგში გამოიფინება, სადაც 27 და 28 თებერვალს საქართველოს დღეები გაიმართება. ღონისძიება ასოციაციის ქალები ღვინის ინდუსტრიაში ორგანიზებით ტარდება. გამოფენაზე ქართულ მეღვინე ქალებს ცალკე სტენდი დაეთმობათ, სადაც წარმოდგენილი იქნება ასოციაციაში შემავალი ყველა მეწარმის ღვინო. შესაბამისად, ასოციაციაში იმედი აქვთ, რომ ჰონგ-კონგიდან საინტერესო საექსპორტო შემოთავაზებები დაბრუნდებიან. გარდა ამისა, ქალები ღვინის ინდუსტრიაში კიდევ ერთ პროექტზე მუშაობს, კერძოდ 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს ანალოგიური ტიპის გამოფენის მოწყობა ლონდონშიც იგეგმება და ამ საკითხზე მუშაობა უკვე დაწყებულია. მანამდე კი ასოციაციაში იმ გამოწვევებზეც საუბრობენ, რაც მეღვინე ქალებს საქმიანობაში ხელს უშლის. მიუხედავად იმისა, რომ არ არის ფინანსები, ეს ქალბატონები ყველაფერს თავისი ხელით აკეთებენ, ასე ვთქვათ. უნდათ დახმარება იმ ჭურჭელში, იმ პირველადი მოხმარების აუცილებელ ინვენტარში, რაც საჭიროა ხარისხიანი პროდუქციის წარმოქმნისთვის და ამისთვის ყველაფერს ვაკეთებთ ეხლა ჩვენ, რომ იქნებ დონორ ორგანიზაციებთან როგორმე დავამყაროთ რაღაც ურთიერთობა და სრული შესაძლებელია, რომ რაღაც პატარა ჰაბი შეიქმნას, სადაც ეს მეწარმე ქალბატონები ყველა ერთად გავერთიანდებით და იქ იქნება, ვთქვათ, მცირე ჩამოსხმის ხაზი, მცირე ლაბორატორია, სადაც შეგვეძლება ესე ერთად ყველამ გამოვიყენოთ ეს შესაძლებლობები.